Kadın vaktan bolu urmuzda ruad gya esari sa kanashim tavari tema Mikhail Saakashvili şimşiloba nasyonaluri mozdraobisa da sva opozitsiuri partiebis motkhovnebi da martveli gundis pasukhi tkveni shepasebit ra politikur vitarebashi imqopeba kveqana am bolu dgheebis gamalobashi ესე გამის შესახებ ჩვენც ბევრჯერ გვაქვს დალაპარაკები და სამწუხაროდ კიდევ ვიწევს გამეორება მიუხედავად იმისა რა უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს ჩვენი პოზიცია ზოგადად ასეთი იყო რომ მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა იყო მთავარი ფაქტორი ნაციონალური მოძრაობის და ნუ იდეაში ქართული ოცნების მიერ არჩევნებში იმ შედეგის დადების რომელიც მან დადეს ეს არის ორი გამარჯვებული პარტია და ამაში ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლამ და ამით ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერების მობილიზებას მაგრამ დათარდა არჩევნები მეორე ტურის ჩატარდა და სამწუხაროდ ეს კრიზისი არ სრულდება და ეს კრიზისი გაფართოვდა ფაქტურად შიმშილობა რაღაცა მოდურ ღონისძიებად გადაიქცა აგერ ჩვენთან კოლეგები შიმშილობენ ჩვენ ხედავთ რომ ელენე ხოშტარიას მდგომარეობა ფიზიკურად თვალნათლივ ჩანს რომ საკმაოდ ისეთია საშიშია და ნამდვილად აი ასე გაგრძელება დიდი ხნის განმავლობაში შეიცავს ისეთ რისკებს რომელსაც შეიძლება მოყვეს ქვეყნის სტაბილურობის რისკი რეალურად და ეს არის საშიში ამ პროცესს ვადევნებთ და ამ პროცესს ვაკრიტიკებთ და ამ პროცესში ვაკრიტიკებთ ხელისუფლების როლს რომელიც საზოგადოებას საკმარის ინფორმაციას არ აწვდის რომ იმ ადამიანებს მაინც ვისაც შეუძლია რომ ცივი გონებით განსაჯოს ვითარება ჰქონდეთ საკუთარი გადაწყვეტილების საკუთარი აზრის ამ ვითარებიდან გამოტანის შესაძლებლობა ბატონო ვახტანგ, შეიძლება ითქვას ის, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა ვითარება, რომელშიც ხელისუფლება აგებს. ანუ ნაციონალური მოძრაობის, ანუ სინამდვილეში ჩემი აზრით, რაც რეალურად ხდება ის, რომ ქართული ოცნების მოქმედებებით რეალურად მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერას ვერ ვიტყვი, მაგრამ ის ადამიანები, რომლებსაც შეიძლება შეეცოდოთ მიხეილ სააკაშვილი, აი ასეთი მოპრობის, ასეთი დამოკიდებულების პირობებში იზრდება. მე ამას მარტივად რო გითხრათ, დაუძახე, რომ ქართული ოცნება ისევე ეხმარება ნაციონალურ მოძრაობას, როგორც ნაციონალური მოძრაობა ეხმარება ხოლმე პერიოდულად ქართულ ოცნებას. პოლარიზაციიდან, ამ მკვეთრი პოლარიზაციიდან გამოსავალს თუ ხედავთ, რა შეიძლება რომ მოხდეს, რა შეიძლება რომ მოიმოქმედონ პოლიტიკურმა ძალებმა იმისთვის რომ ეს პოლიტიკური კრიზისი როგორც თქვენ მას უწოდებთ დასრულდეს. მე ვფიქრობ რომ ეს პოლიტიკური კრიზისი უკვე ამ პოლიტიკური ძალებისთვისაც საშიშია, იმიტომ რომ შეიძლება რომ რაღაცა პერიოდი შენ გარისკო და ფაქტობრივად გქონდეს იმედი რომ ყველა შესაძლო მოვლენების განვითარების ვერსია წარმოგიდგენია. მაგრამ რაღაც მომენტი დგება, როდესაც შენ სრულფასოვნად ყოველთვის ვერ აკონტროლებს სიტუაციას და აი მეორე ტურებმა გვაჩვენა, რომ ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების მხარდამჭერების რაოდენობა საკმაოდ მიუახლოვდა ერთმანეთს. თითქმის 51-59%-ზე, 55-45%-ზე და ასე შემდეგ ნახეთ, რომ დამთავრდა არჩევნები. წარმოვიდგინოთ სიტუაცია, როდესაც აი ასეთ არასტაბილურ ვითარებაში ქვეყანაში, რომელშიც არა გვაქვს ინსტიტუტები, არა გვაქვს სასამართლო, ანუ ფაქტობრივად არც ერთ ინსტიტუტს რეალურად არ ენდობა საზოგადოება, უცბად იცვლება ხელისუფლება. უცბად იცვლება ხელისუფლება, ეს იმას ნიშნავს, რომ რა მდგომარეობაშიც დღეს არის ქართული ოცნება, რომელსაც აქვს სრული კონტროლი მთელ სისტემაზე, ყველა სახელისუფლებო ინსტიტუტზე, ზუსტად ასევე შეიძლება ამ სისტემის პატრონი აღმოჩნდეს შენი ოპონენტი, ნაციონალური მოძრაობა, კონკრეტულად ის ადამიანი, რომელიც შენ ახლა გიზის ციხეში. და მე ვფიქრობ, რომ ეს თავად ქართულმა ოცნებამ, მისმა წარმომადგენლებმა და მისმა მხარდაჭერებმა უნდა გაიაზრონ, რომ ასეთი დაპირისპირების ბოლოს, როგორც ახლა თქვენ მე მეკითხებით და მე არ ვიცი რეალურად პასუხი, რა განტვირთავს და რა განმუხტავს ამ დაპირისპირებას, ჩემი აზრით ზუსტად აი ასეთი პოლიტიკის წარმოებით მივდივართ ისეთ მდგომარეობამდე, როდესაც აღარ ვიცით ხოლმე მომავალში რა გველოდება და დღეს აი ზუსტად ეს მდგომარეობა ფიზიკურად არავინ არ ვიცით, როგორ შეიძლება ამ კრიზისის განმუხტვა, როდესაც მხარეები ამდენად არიან დაპირისპირებული, ასეთი ბრალდებებია, ურთიერთბრალდებებია ფაქტურად ქვეყნის ღალატში ხდება ურთიერთ და დანაშაულებ.
ბატონო ვახტანგ, მთავარი მოთხოვნა არის ახლა ოპოზიციის მხრიდან მიხეილ სააკაშვილი გადაიყვანონ სამოქალაქო სექტორის კლინიკაში. ამ შემთხვევაში თავად სააკაშვილი პირობასდებს, რომ იგი შიმშილობას შეწყვეტს, ოპოზიციური პარტიები კი აცხადებენ, რომ ამ კლინიკასთან საპროტესტო აქციები არ გამართება, რასაც პირდაპირ ამბობს მართველი გუნდი, რომ ამ რისკს ყოველ შემთხვევაში გარკვეული პროვოკაციის რისკს ხედავს. თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიძლება სამოქალაქო კლინიკაში მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა იყოს ვითარების განმუხტავი? Ჩემი აზრით, ვითარების განმუხტავი შეიძლება იყოს სრულფასოვანი ინფორმაცია, რომელიც არის მიწოდებული მოსახლეობისთვის. გუშინ ჩვენ საპარლამენტო სხდომებზე ამას ვლაპარაკობდით, გუშინ ვამბობდით, რომ ყოველდღიურად საზოგადოებას სანდო ინფორმაცია, სამედიცინო ინფორმაცია ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ უნდა მიეწოდებოდეს. არა ისე, როგორც აწოდებდა ხელისუფლება რამოდენიმე დღის მერე სპეციალურად ამოჭრილ კადრებს, რომელსაც ჰქონდა ასე ვთქვათ ქვეტექსტი რაღაც ადამიანის დამცირების და ასე შემდეგ. მთავარი ამბავი არის ის, რომ მართლა ვიცოდეთ რა მდგომარეობა, მართლა ვიცოდეთ იმ დაწესებულების შესაძლებლობები, რომელშიც ახლა მიხეილ სააკაშვილი იმყოფება. ჩვენ რეალურად წარმოდგენა არა გვაქვს, არის თუ არა ნამდვილად სამედიცინო თვალსაზრისით საჭირო მიხეილ სააკაშვილის სადმე გადაყვანა. მართლა არის ეს რისკებთან და პროვოკაციასთან დაკავშირებული თუ არ არის? და ვინაიდან ეს ინფორმაცია არ არის, რწმენის საკითხია. გამოდის, რომ მე რო თქვენ გიპასუხო, რომ უნდა გადავიყვანოთ, ეს ნიშნავს, რომ ვენდობი ნაციონალური მოძრაობის ნარატივს, თუ გეტყვით, რომ არ უნდა გადავიყვანოთ, გამოდის, რომ ვენდობი ქართული ოცნების ნარატივს. და მე არც ერთს არ ვენდობი. და მე მჭირდება ინფორმაცია იმისთვის, რომ საკუთარი აზრი თვითონ მოვახერხო და ჩამოვიყალიბო. და ამ ინფორმაციას მე არ მაძლევს ქართული ოცნება. მაშინ, როდესაც ნაციონალური მოძრაობა, რასაც მე უბნება, შიგნით ვამჩნევ შეუთავსებლობებს და მგონია ხოლმე, რომ იქ ტყუილია. მაგრამ მეორეს ვფრებ ამ ტყუილის თუ ჩემთვის დაუჯერებელი ინფორმაციის გამყარებას. ხელს უწყობს ქართული ოცნების პოლიტიკა. ეს არის ჩემი პრობლემა. ბატონო ვახტანგ, როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ ვიღებთ ჩვენ იმ ინფორმაციას, რომელზეც თქვენ საუბრობთ? ეს განზრახ ხდება თუ ეს არ არის განზრახ მოქმედება? Ну, магазиа сакме, что су ай лапа, ჩვენ თვითონ რამოდენიმე ადამიანი ვართ და რაღაც ვერსიები გვაქვს სხვადასხვა. იაგოს ჯერა ჩვენი პარტიიდან, რომ ეს შეთანხმება, სრული შეთანხმება ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის შორის, სანდროს ჩემს კოლეგას და მეგობარს ჯერა, რომ ეს ადამიანები უბრალოდ საკუთარი ინტერესებით მოქმედებენ, ანუ მათ რა აწყობთ, ამას ბუნებრივად აკეთებენ და ასე გამოდის, რომ საბოლოო ჯამში ეს მხარეები რჩებიან მოგებულები და მე ვფიქრობ, რომ შეიძლება სიმართლე არის სადღაც შუაში. რაღაცაზე შეთანხმებულები არიან და რაღაცა ავტომატურად ხდება, იმიტომ რომ მართლაც მათ აწყობთ. ახლა მე ვერ წარმომიდგენია, რომ ქართულ ოცნებას აწყობდეს, ან 13%-იან ინფლაციაზე ლაპარაკი, ან ამაზე რამე პასუხები ქონდეს, ან კორონა პოლიტიკაზე ქონდეს რამე პასუხები, ისეთი, რომელსაც მას მართლა შეუძლია დაიცვას დისკუსიაში, გარდა მიხეილ სააკაშვილის რაღაცა სავატყოფოში გადაყვანა არ გადაყვანა, ცხადია, მისთვის ბევრად უფრო კომფორტულია პოლიტიკურ ველზე საჩხუბა. რა იქნება თქვენი მთავარი მოწოდება ახლა პრეზიდენტმა ილაპარაკა ცოტა ხნის წინ სახელმწიფოს პასუხისმგებლობებზე? თქვენ სახელმწიფოს რისკენ მოუწოდებთ? ზუსტად მაგი პრეზიდენტმა გაიმეორა გუშინდელი ჩვენი მოწოდებები იმასთან დაკავშირებით, რომ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობის შესახებ დეტალური და დაწვრილებითი ინფორმაცია ოპერატიულად ჰქონდეთ დაინტერესებულ ადამიანებს, არა ფაქტურად მთელს ქვეყანას. ზუსტად იგივე გაიმეორა ქალბატონმა სალომემ, რაზეც ჩვენ გუშინ საუბრობდით, ეს ჩემი აზრით რავი სწორია. და მეორე, რაც მე მგონია, ჩვენ რასაც ვაკეთებთ ამ შემთხვევაში, ეს არის ჩვეულებრივი საპარლამენტო ცხოვრებით ცხოვრება. ჩვენ შეგვაქვს კანონპროექტები, რომლებიც გონიო უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე აი ამ თემის განხილვა, და ვეცდებით, რომ ჩვენი კოლეგები დავარწმუნოთ იმაში, რომ აი ის საკითხები, რომლებიც პარლამენტს უშუალოდ ეხება, უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის პარლამენტის წევრებისთვის განსახილველად, ვიდრე დემონსტრაციებში და მსგავსი ტიპის საპროტესტო აქციებში, რომელიც მithumetes აი დღევანდელ ვითარებაში ხდება, ამაში მონაწილეობა. და თუ ისეთი დეპუტატები ბევრი აღმოჩნდებიან, მაშინ ჩვენ მოვახერხებთ ადამიანების ყურადღების გადატანას განსხვავებულ თემებზეც. მანამდე რას ურჩევთ მაყურებელს, მოქალაქეებს რას ურჩევთ ამ პოლარიზაციაში, ამ დაძაბულ საინფორმაციო ველში? რას უნდა მიაქციონ მათ ყურადღება და როგორ უნდა მოახდინონ ამ ინფორმაციის ანალიზი? ჩემი აზრით, მათ უნდა მიაქციონ საკუთარ თავს ყურადღება და მიხეილ სააკაშვილის ამ ბიძინაევარიშვილის სიყვარულის ან სიძულვილის გამო საკუთარი ოჯახის წევრებს, საკუთარ ნაცნობებს და მეზობლებს არ უნდა გადაეკიდონ. ფეისბუქზე ის, რაც ხდება, ის ლანძღვაგინება, შეურაცხყოფა, აგრესია, რომელიც აი ნიაღვარია ფაქტობრივად სოციალურ ქსელებში, აჩვენებს იმას, რომ ეს უბრალოდ რაღაც მედიაში კი არ ხდება მხოლოდ, არამედ
ჩაოლებრივი რიგითი ადამიანების დონეზეა ეს სიძულვილი დასული და ეს ყოველწამიერ კომუნიკაციაში იგრძნობა. ნებისმიერი პოლიტიკური საკითხი, რომელიც სოციალურ ქსელებში ირჩევა, ირჩევა უზარმაზარი ემოციური ფონის ქვეშ. აქედან გამომდინარე, ალბათ თითოეული ადამიანისთვის მნიშვნელოვანია, რომ დაფიქრდეს და ცოტა შორიდან შეხედოს ამ ვითარებას, რომელიც თლამის 30 წელია ვიმყოფებით მუდმივ პოლიტიკურ კრიზისში, მუდმივ დაპირისპირებაში, რომელსაც საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნის აი დღევანდელი ღარიბი და ძალიან მდგომარეობა მოყვება და უნდა გვესმოდეს, რომ ემოციების აყოლით ჩვენ ვერასოდეს ვერ მივიღეთ ის შედეგი, რომელიც წარმოგვედგება. გავიხსენოთ 90-იანი წლები, გავიხსენოთ ეს პერიოდი, როდესაც ჩვენ ფაქტობრივად დაუფიქრებლად ვიღებდით ხოლმე რაღაცა მწვავე გადაწყვეტილებებს. და შესაბამისად არ მგონია, რომ აი სიძულვილმა და ერთმანეთის მიმართ ესეთმა დამოკიდებულებამ ზოგადად რაიმე სიკეთე მოგვიტანოს. აქედან გამომდინარე, ყველამ ჩვენ თავს მივხედოთ, დავამშვიდდეთ და ცოტა ცივად შევხედოთ იმ ინფორმაციას, რომელიც მედია, რომელსაც მედია გვაწვდის, რომელიც რაღაცნაირად სხვა ადამიანების და სხვა ადამიანების ჯგუფების სიძულვილისკენ გვიბიძგებს.